Ես մխոլոտ գասուլի կույրիս, սխադասխոյ էթերևի դա նամոխեմուլի պրագմենտեմի է, երդի շեխրդվիտաց աշկարը արոմ, որյատաս ոզդաոտխիցլիս արջևնեմիս տարիղիս մուախլով է բաստաներթատ պոլիտիկուրի դուղիլիս տեմպերատուրա Սուլ ուպրոր տուլիղ դեպա ամովջևրիստույս սասուրվելի պերիս շերչևա, ամաս օպոզիցիաշի խոյլախ դեպա դա սակութարի պարտի ուլի պերիս, ուպրոմ կոյթրատ գապերա դեպաս սխադասխա, որիգինալուրի դա դասամախսորեբելի պերվորմանս Հույթելի, պարտի ուլի լոգոթի գադաղը բիլի ես ամերիկուլի կլասիկա լելոստին ես արջենու կամպանի սպիրվելի դա ամդրոմ դեմ թավարի ատրեպուտի ունդա գամխտարիխո, հորդ մուստանգի պարտի ես լիդերիստույս, ամիտ պարտի ես սակութ Հտուլի միսախվետրի արունդա իղոս, դու կարտուլի պոլիտիկի սուախլոս ծարսուլս գադավ խետավտ, նախավտրոմ խազարածեմ դեպ բևրատ ադրե, պոլիտիկուրի պիարիս ես խերխի Միխել Սակաշվուլմա գամոյի գենա, թումցա էլ սալբտ դամ� Հոզներիս մուստանգմա լելոս լիդերի ամում պչևլամդ է վերմի իղանա, իգի սարջևնո կամպանի աշի չարտվամդ է լելոս օվիսիս ծինա ալդա, ծեցխմոգի դեպուլի մուստանգիս վիդեո խազարածեմ թավա դատվիրթա, ռիտ չանացվեպս Հանի մուստանգի դայից ուակ հալբատոնո անա, բատոնի խազարածիս։ Լելո սարջևնո կամպանիաս դամուկ իդեպլատ ազարմոյևսիս արձրտ պոլիտիկուր պարտիաս թանարգայերթի անդեպադա, արջևնև զեմ խարդամ ճարևիս Չոյն արձերտ պոլտիկուրը պարտիասնը կարդիան է պասին ես արջինում դարվա բիրեպտուտա, իս արգատոյի խետեպա։ Հոպիլմա պրեմիեր մա արջևանի ախալ գազդալ իդերեպ զե գաղակետա։ Սա արջևնո մարաթոնիս պիրվել խասս ծորետ իսինի Հիանեբիս մսուրվել պոլիտիկոս տարիգի արձտու իսե մոգլիադա, ոպիլի պրեմիերիս պարտի ուսի աշի մոխեդրաս բևրի մոգմեդի պոլիտիկոսի իտխովս։ Սալիան բևրի ադամիան շվամիլ ապարակապիտ Սալիան բևրի ադամիան ստավատում դա չվեն թենսավ պարի խես բունեբրիվի պրոցեսի է, միտ պրոցեսավ պարի արես խոպլ պրեմիեր մինիսերոմ ստավիս Սալիան նիշնոլովանի պոլիտիկուրի ես Պարտիաս պերկոլ Սուլտանտի արգավս, գյորգի գախարիաս ատելևիզիոս սիրցես տիտքմիս սրուլատ չամոցիլդադա, ման ամով չևելթան կոմունիկացի իստույս խուա պլատպորմա արջիա։ Հտուլի միսախոյդրի արունդա իղոս, ռումել Ամով չևելթան կոմունիկացիիս գանսխոյաբուլ պորմաս էվրոպուլի սակարտոլոց իրջևս, տավարի սիախլե պարտի աշի ուկը գանխործի էլդա, կարտուլ պոլիտիկաս կարտուլի ծեկույթ Թամար չերգոլ է իշվիլի շեղ էրդդա, գիգա բոկերիա Իմ հաղաց ճավոպս հաղաց կարտուլի պոլիտիկիս գան շեիք մնա, այդը խոլա պերիրոտ իտքոս չտել չիտ տեպա դա վիսաց ծենազվ խետավց վիղաց չրդիլովանի պիգուրեպիս գադաց խոտ իլեպեպս ուրախմուան է բեն դա արյալ ուրադայի ամ Thank you.
Ახალ საარჩევნო სტრატეგიაზე მუშაობა პარტია ევროპულ საქართველოში ჯერ არ დასრულებულა და ახლად გალიდერებული ჩერგოლეიშვილი საკუთარ ამომრჩეველს კიდევ ბევრ სიახლეს პირდება. იქნებიან ახალი სახეებიც იმ ძველ ყოფილ ნაციონალებთან ერთად, ვინც არაერთ პოლიტიკურ კრიზის გამოვლილ ევროპულ საქართველოს ამ დრომდე შემორჩა. Ambițiuri gegmebis chamonatvalshi es ert-ertia. Iseti vitareba ari ro tu dughilis tertilamde miviqanet temperatura sheleva 100000 savigot 200000 300000 magram amotsanat dasakhuli ro moetsrigebulad vimushaot 100000 gvaqs. Sarchevno khmebs sakartveloshi shemodgomaze itulian 2024 qlis oktobershi gairkveva namdenat realisturia Tamar Chergoleishvilis sarchevno ambitsiebi. Es pirveli saparlamento archevnebia rotsa partias gamoqvetili da amfinansebeli arqavs. Iseti rogoris tsina saparlamento არჩევნებზე დავით კეზერაშვილის სახით ყავდა. Ყოფილი თავდაცვის მინისტრისა და ბოკერიას გზების სწორედ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ გაიყო და კეზერაშვილმა ფსონი ბოკერიას მშობლიურ პარტიაზე გააკეთა. 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის, როგორც ამას კეზერაშვილის ახლო მეგობარი გვიმტკიცებს, პოლიტიკურ ბაზარზე ყოფილი თავდაცვის მინისტრი ნაციონალური მოძრაობის სახით იქნება წარმოდგენილი. კეზერაშვილს აქვს თავისი არჩევანი გაკეთებული ნაციონალური მოძრაობაზე, ამას ის არსმალავს. Da, შესაბამისად, ის არის წარმოდგენილი პოლიტიკურ ბაზარზე ამ პარტიით. Ახლა მეგობრები შესაძლოა მომდევნო საპარლამენტო არჩევნებზე ერთმანეთის კონკურენტებადაც ვიხილოთ. ვის ჯერა მათი კონკურენტობის სხვა საკითხია, თუმცა ნაციონალური მოძრაობის ყოფილი მაღალჩინოსანი ასე ამბობს. ნიკა გვარამიას საკუთარი პოლიტიკური ამბიციები უკვე გაცხადებული აქვს. Ახლა ის იმ გუნდის ძიებაშია, რომელთან ერთადაც საარჩევნო პროცესებში ჩაერთვება. მომავალი პარტიის რამდენიმე სახე გვარამიას უკვე შერჩეული ყავს. Ეს არის ნიკა ამელია, ეს არის ზურა, გირჩი ჯაფარიძე და ეს არის ლაკა ხოშტარია. სხვებსაც ველაპარაკები, უბრალოდ მე არ მიცემ თავს ახლა ამის თქმის უფლებას, იმიტომ რომ ავტორიზებული არ ვარ მათგან და არ ვიცი ფაქტუალურად ამის უფლება. შეძლებს თუ არა ნიკა გვარამია ამ ერთობის შექმნას, ეს ახლა მთავარი კითხვაა. კონსულტაციები მეგობარ კეზერაშვილთან ამ თემაზე მან უკვე გამართა, თუმცა უცნობია, როგორ აპირებს ერთგაერთიანებაში თავი მოუყაროს ერთის მხრივ ხოშტარია ჯაფარიძის ალიანსს, რომლებიც ყოფილ თავდაცვის მინისტრთან უკვე თანამშრომლობენ და მეორეს მხრივ ნიკა მელიას, რომელსაც ნაციონალურ მოძრაობაში ჯერ თანამდებობის, მოგვიანებით კი პარტიის დატოვება სწორედ დავით კეზერაშვილთან დაპირისპირების გამო მოუწია. ჩემთვის მნიშვნელოვანი არ არის ვის რა ქონდა და ვინ რას აკეთებდა. მასა ნიკა მელიას და ნაციონალურ მოძრაობასაც ქონდა კეზერაშვილთან თანამშრომლობა. გათო მეგობარია, მე მეგობრებს არ ვუარყო პოლიტიკური გემოვნების მიხედვით და არც რაღაცა მათ ცხოვრებაში რაღაცა გაჩენილი პრობლემების მიხედვით, მე ასე მესმის მეგობრობა. Da, schon ar vapirep amazri shechlas. Raformit khedavs Kezerashvilis uakhloes garemotsvastan tanamshomlobas tavad Nika Melia. Natsionaluri mozdraobis qopili tamzhdomaris mimart akhla kitkhvebis mteli kaskadi dagrovda. Kezerashvilta mtsvave dapirespirebuli Melia telekamerebtan ishviatat chndeba. Ერთადერთი გაერთიანება, რომელიც ამ დრომდე ოპოზიციურ ფლანგზე განხორციელდა, სტრატეგია აღმაშენებლისა და ნაციონალური მოძრაობის ერთობაა. პარტია გამარჯვების მთავარ ფორმულაც სწორედ გაერთიანებას ასახელებს. ნაციონალური მოძრაობის გარშემო ყველა სხვა ერთობის შესახებ მათ ერთი აზრი აქვთ. უტოპიაა ხალხის უმკიცო, რომ ნაცზე მეტი ნაცი ხარ, ან მიშაზე უფრო მიშა ხარ, ხო? ჩვენი კაცია უარამია და იცის, რომ ეს არ გამოვა, ამიტომ ტაქტიკა იქნება სხვანაირი. თავის გეგმა არ დაუმალია, რომ ცალკე აპირებს ახალი პროცესი დაიწყოს. ხუდო მეც ჩემ პოზიცია გავოცანი, რომ გასხვილება იყო აუცილებელი, იმიტომ რომ დახლეჭა ხმების. ეხლა ოპოზიცია ის ხმების დახლეჭვა არის ხელისუფლების ინტერესი და თქვა არა. შექმნის ცენტრს, სადაც ბევრ ადამიანს შემოიკრიბოს. გვარამიას საკუთარი პოლიტიკური მიზნების განხორციელება ნაციონალური მოძრაობის გარეშე მოუწევს. იქნება თუ არა მისი ყოფილი პარტიისთვის ახალი პოლიტიკური განაცხადი წარმატების მომტანი, თუ როგორც ამას პარტიაში ვარაუდობენ, ის მთავარ ოპოზიციურ პარტიას ხმებს წაართმევს. ეს განსაკუთრებით საინტერესოა იმ ფონზე, რომ ვაშაძე ხაბეიშვილის ერთობას გამარჯვებამდე მისასვლელი გზები ჯერ მკვეთრად მოხაზული არა აქვთ და დაანონსებულ გამარჯვებას ჯერ კიდევ ბევრი თუ ახლავს. თქვენ 2024 წლისთვის აბსოლუტური წარმატების სიმედი გაქვთ? ჩვენ 2000 აბსოლუტური წარმატებაში გულისხმობთ ხელისუფლების გადაყენებას. ნახეთ, როგორ უყურებთ საკითხს. ჩვენ თუ ჩავიკეტებით ჩვენ პარტიის აქამდე არსებულ მხარდამჭერებში და ვიტყვით, რომ აქ არის ჭეშმარიტება მხოლოდ, მაშინ გაგუჭირდება. ესეა პრობლემა ყველა პარტიის, მაგრამ თუ ჩვენ ღირებულებით ერთობას ვიპოვით იმ ხალხთან, ვისაც თავის შვილებისთვის და ქვეყნისთვის უკეთესი მომავალი უნდა, იმ ხალხთან, ვისაც ევროპა უნდა, იმ ხალხთან, ვისაც ეს რიგი უნდა, იმ ხალხთან, ვისაც
უსაფრთხოება უნდა. ასეთ ხალხს თუ შემოიკრებთ ღირებულებითად, ეს იქნება კამპანია. მაშინ რა თქმა უნდა მეტი ვართ, მაგრამ თუ მარტო ჩავიკეტებით და ვიძახეთ მიშა და ვაშაძე, ეს არ მოგვიტანს წარმატებას. გამარჯვების ფორმულა კი დაარქვეს, თუმცა როგორც ჩანს, გამარჯვებისთვის სრულ მზადყოფნამდე ჯერ კიდევ ბევრი აქვს გასაკეთებელი. შიდა პარტიული აქტივის მოდერნიზების გარდა საკუთარი როლის უფრო გამოკვეთას ელოდება პარტიის გამარჯვების კიდევ ერთ გარანტორად დასახელებული მიხეილ სააკაშვილი. თუმის მიერ გამოქვეყნებული ბოლო მიმართვით ვიმსჯელებთ, ვიმამედის პატიმარს საარჩევნო პროცესში მეტი ჩართულობის სურვილი და იმედი აქვს.